უსაფრთხოების სისტემაზე ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ გიორგი და სასურველია რომ ახლო აღმოსავლეთთან ასოცირებულ უსაფრთხოების ყველაზე დიდ რისკს დაუთმოთ განსაკუთრებული ყურადღება და ეს რა თქმა უნდა არის ტერორიზმი. ძალიან საინტერესოა პირადად ჩემთვისაც ირანის და აშშ-ის დაპირისპირების ამერიკის შეერთებული შტატების დაპირისპირების ფონზე რამდენად არის მოსალოდნელი ტერორისტული რისკების ტრანსფორმაცია. შესანიშნავი. მოგესალმებით. პირველ რიგში კონტექსტი რო უფრო ნათელი გახდეს, მინდა გავიგოთ მთავარი ფაქტორი და მთავარი რაღაც ხაზგასმა მოხდეს. რომ ირანისათვის არსებობს რამდენიმე რეგიონალური მოწინააღმდეგე და მხოლოდ ორი საგარეო მოწინააღმდეგე. რეგიონალური მოწინააღმდეგიდან ყველაზე მნიშვნელოვანი არის საუდის არაბეთი. თითქოს ჩანს შეიძლება ეს იყოს ისრაელი, მაგრამ არა. ისრაელი არის მისთვის ერთგვარად საგარეო მოწინააღმდეგე, მაგრამ არა მაინც და მაინც რეგიონალური დომინაციაში მხელი შემცვლელი ფაქტორი. არა. საუდის არაბეთი არის მთავარი რეგიონალური მოწინააღმდეგე ირანისათვის. შესაბამისად, ირანს კარგად ისმის, რომ საუდის არაბეთთან პირდაპირი კონფრონტაცია არის გამორიცხული და მეტიც. იმდენად დიდი რისკის შემცველი, რომ პრაქტიკულად ეს იქნება ეკონომიკის დამანგრეველი როგორც საუდის არაბეთში, ისე ირანში. ტერიტორიებს რო თავი დავანებოთ. ეს საერთოდ ცალკე საკითხი. მაგრამ ყველაზე ეს მთავარი რა არის? როგორ აპირებს ირანი თავად განეიტრალოს არაბული და განეიტრალოს ამერიკულ-ებრაული საფრთხე რეგიონში. ამას არაკეთებს არც შემთხვევაში პირდაპირ თავდასხმით. მას აქვს რამდენიმე თანმიმდევრულად გაწერილი გეგმა. ყველაზე ნათელი და ყველაზე ესე ვთქვათ, კარგად გამოსვლადი არის ტერორისტული ორგანიზაციების გაძლიერება რეგიონში. ვერ ვთქვი მარტო დაფინანსება, გაძლიერება თავად რეგიონში. მივყვეთ თანდათან. პირველ რიგში ეს არის ლიბანი. ლიბანში მას აქვს ყველაზე ესე ვთქვათ, ცნობილი ტერორისტული შიიტური ორგანიზაცია, ჰეზბოლა, იგივე ალაჰის პარტია, რომელიც 80-იან წლებიდან, უბრალოდ 1983 წლიდან განსაკუთრებულად აქტიურად ოპერირებს. მაგრამ მას წინ უძღოდა უფრო ღრმა ფესვები აქვს მას. წინ უძღოდა პირველ რიგში ორგანიზაცია, ეგრეთ წოდებული ამალის ჩამოყალიბება, რომელიც დღემდე საკმაოდ აქტიური პარტია ლიბანის პოლიტიკაში. და პარტია ამალი, რომლის ლიდერიც მოსა ალ-სადრი ლიბიაში ვიზიტისას გაქრა და ნამდვილად გაქრა, არავინ არ ვიცი სად წავიდა, სავარაუდოდ იგი მოკლეს სხვადასხვა მიზეზების გამო, მაგრამ გაქრა მისი მემკვიდრეობა, ანუ ამალის წევრების მემკვიდრეობისგან შეიქმნა ჰეზბოლა. ჰეზბოლა არ არის ერთ-ერთი რიგითი ორგანიზაცია, ან ტერორისტული ორგანიზაცია, რომელსაც რაღაცები შეუძლია, არა. ჰეზბოლას აქვს თავისი სტიპენდიები. ჰეზბოლას აქვს თავისი საერთაშორისო ქსელი. ეს შეიძლება იყოს არგენტინაში, ჩილეში, ავსტრალიაში, აშშ-ში, შესაძლებელია საქართველოშიც კი. ჰეზბოლა არის იმაზე საშიში ძალა, ვიდრე ეს ერთი შეხედვით ჩანს. იმიტომ რომ მას აქვს როგორც პოლიტიკური, ისე სამხედრო ფრთა. ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჰეზბოლა ოპერირებს არა მხოლოდ ლიბანში, არამედ იგი მოქმედებს ისრაელის წინააღმდეგ, იგი ძალიან აქტიურად მოქმედებს სირიის სამოქალაქო ომში. სადაც მას არა მხოლოდ ძალიან დიდი მსხვერპლი გააჩნია და მსხვერპლის რაოდენობა სავარაუდოდ დაჭრილთა და დაღუპულთა მიხედვით არის 6000 ადამიანი, რაც ძალიან დიდი ციფრია სამხედრო ტერორისტული ორგანიზაციისთვის, არამედ ერთ-ერთი მთავარი რაც არის ყველაზე ხაზგასასმელი არის რომ მათი პროფესიონალიზმის ან მომზადების დონე არის გამორჩეულად მაღალი რეგიონში. თუ უკვე ჩვენ ავიღებთ საუდის არაბეთის არმიას და მას შევადარებთ ჰეზბოლას, მომზადების დონით ჰეზბოლა, ტერორისტული ორგანიზაცია აღემატება თავისი სიძლიერით საუდის არაბეთის არმიას, რომელიც არის პირდაპირ შემსყიდველი ამერიკის შეერთებული შტატების შეერაღების. რაც ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი გახლავთ ამასთან. მეორე არის ის, რომ ჰეზბოლა მოქმედებს კი არის ბაზირებული ბეირუთში, მაგრამ მოქმედებს მთელს ახლო აღმოსავლეთში პირდაპირ წესით. მას გააჩნია ყველაზე ძლიერი ერაყული ფრთა, რომელიც ჩამოყალიბდა 2014 წელს და მას ქვია სახალხო მობილიზაციის ძალები. სახალხო მობილიზაციის ძალები არის ერაყული, ეს თქვათ, შიიტური ორგანიზაცია, რომელიც ამერიკის საჰაერო მხარდაჭერით იქნა, ეს თქვათ, გამაგრებული მოსულის ალყის დროს, გულისხმობ 2017-2018 წლებში, რა დროსაც 2017 წელს ძირითადად, რა დროსაც მოსულის გათავისუფლებას დასავლეთი ცდილობდა ისლამური სახელმწიფოსაგან. მაგრამ ამ პროცესში მას ზურგს უმაგრებდა, უცნაურია და ზურგს უმაგრებდა ამერიკის ავიაცია. რადგანაც აქ არის უკვე ცუცსა და უარეს შორის ალბათ არსებობდა ესეთი მიდგომა და ცუცსა და უარეს შორის აღმოჩნდა, რომ ჰეზბოლაზე უარესი შეიძლება ყოფილიყო ისლამური სახელმწიფო და ალბათ იყო გიეც. მაგრამ ძალიან საინტერესო არის თუ რა მოხდა მას ამ ყველაფრის შემდეგ. მოსულის დაცემისთანავე ჰეზბოლამ დაიწყო მიზანმიმართული ხოცვა-ჟლეტვა მოსულის ცენტრში. ამაზე არსებობს რამდენი ფარული კადრებიც კი.
როგორ მოხდა ადგილობრივი სუნიტური მოსახლეობის ან ასე ვთქვათ ისლამურ სახელმწიფოს ტერორისტულ ორგანიზაციასთან აფილირებული ადამიანების თავშეყრა და პირდაპირ დახრეტა. ჯერ გაათხრევინეს საკუთარი ხელით საფლავები და შემდეგ დახვდეს ისინი. ანუ ეს არის ჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, ორგანიზაცია, რომელსაც შეუძლია წვდომა ყველგან რეგიონის ირგვლივ. რადგანაც მას ეს ვთქვათ, კავშირები გააჩნია როგორც შიიტურ სახელმწიფოებში, ასევე სუნიტურ სახელმწიფოებში და ამაზე მინდა ხაზგასმა გავაკეთო. კი, კარგად გვესმოდეს, რომ საუდის არაბეთი არის სუნიტური სახელმწიფო და მას საკმაოდ ახლო კავშირები აქვს ალ-ყაიდასთან, იგივე ალ-ყაიდასთან. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ეს ალ-ყაიდა ყოველთვის გამოდის შიიზმის წინააღმდეგ. მაგრამ აქ არის ერთი ცვლადი, როცა საქმე მიდგება ისრაელზე, ყველაფერი იცვლება. ისრაელში მოქმედებს ძალიან ცნობილი სუნიტური ტერორისტული ორგანიზაცია ჰამასი, რომელიც არის გამოცხადებულად, რა თქმა უნდა, სუნიტური, თუმცა მისი დაფინანსების ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი წყარო არის არა ეგვიპტე, როგორც ეს არსებობდა 80-იან წლებში, არამედ ირანი, რომელსაც დღეს შეუძლია ეს ვთქვათ ისრაელის წინააღმდეგ მთავარი დროშის წაღმართვა და წარმართვა. მესამე და ალბათ ყველაზე ეს ვთქვათ უცნაური და ბურუსით მოცული არის ჰეზბოლა ჰიჯაზში. ჰიჯაზი არის ტერმინოლოგია ჰიჯაზი გამოხატავს საუდის არაბეთის თანამედროვე ტერიტორიას, უფრო ზუსტად რომ აღვნიშნოთ ეს არის მექასა და მედინას სივრცე. თუმცა ჰიჯაზის ის ნაწილი, სადაც ოპერირებს ჰეზბოლა, გახლავთ სწორედაც სპარსეთის ყურის მიმართულება, სადაც 5 მილიონი შიიტი ადამიანი ცხოვრობს. 5 მილიონი ძალიან დიდი ციფრია, ეს არ არის პატარა ციფრი. დაახლოებით 20%-მდე მოსახლეობა არის საუდის არაბეთის შიიტი და ეს ადამიანები მზად არიან ნებისმიერ დროს დაიწყონ აჯანყება საუდის არაბეთის წინააღმდეგ. ამიტომ რო შევხედოთ ისე ვთქვათ წვდომას ირანისას, ირანის წვდომა არის ერთიანი კალი აქვს მას შეუძლია დატვირთოს სამხედრო მანქანები თეირანში და ჩამოცალოს ბეირუთში, ისე რომ მას გზად არავინ არ გააჩერებს, გაივლის ერაყს, სირიას, უპრობლემო და ჩავალ ირანში, ეს ერთი. მეორე, მას შეუძლია წვდომა აქვს სპარსეთის ყურეზე, ძალიან აქტიურად როგორც აღვნიშნეთ და კიდევ ერთი, რაც აუცილებლად აღსანიშნავი ამბავია, ეს არის ეგრეთ წოდებული ალ-ჰუტი აჯანყებულები. ალ-ჰუტის ძალები გახლავთ შიიტური ძალები იემენში, რომელთაც 2015 წლიდან მთლიანად მოახერხეს ხელისუფლების დამხობა და დედაქალაქის სანაას დაკავება. დედაქალაქი დღეს არის ტერორისტების ხელში, ტერორისტული ორგანიზაცია ჰუტის ხელში, რომლებიც ბომბავენ არა მხოლოდ საზღვაო და სატვირთო ძალებს წითელ ზღვაში, არამედ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ მათ გამოიყენეს რამდენიმე დრონი და უშუალოდ მოახდინეს დაბომბვა საუდის არაბეთის ღრმა ტერიტორიაზე. ანუ პრაქტიკულად საუდის არაბეთი დღეს წარმოადგენს ერთგვარ თავდაცვის რეალიზმს, თუ თეორიულ ასპექტში გადავალთ და მან კარგად იცის, რომ ერთადერთი გამოსავალი მას აქვს შეტევა ირანის წინააღმდეგ ნებისმიერ მიმართულებით. ამიტომ რეგიონში, როცა ჩვენ საუბრობთ ტერორისტულ ორგანიზაციებზე, თითქოს ყოველთვის ჩანს ხოლმე, რომ ტერორიზმის წყარო არის საუდის არაბეთი და საუდის არაბეთთან დაკავშირებული პრინციპები და მათ მიერ დაფინანსებული ორგანიზაციები, მათ შორის ალ-ყაიდა. თუმცა რა თქმა უნდა, ალ-ყაიდა არის ერთ-ერთი ძალიან საშიში, ძალიან აგრესიული, მაგრამ პარადოქსი არის და სწორედ ალ-ყაიდა არის ის ძალა, რომელიც ჰუტი აჯანყებულების წინააღმდეგ მოქმედებს იემენში. ყოფილ მთავრობაზე უკეთესადაც. ეხლა რაც შეეხება რეალურ გამოწვევებს თუ უშუალო ოპერირების დონეზე რა შეიძლება მოხდეს და გააკეთოს ირანმა. პირველი და უმთავრესი. ნავთობის ეს თქვა არტერია ცნობილი არის ეგრეთ წოდებული ორმუზის სრუტე. ორმუზის სრუტე არის სრუტე სპარსეთის ყურესა და არაბეთის ზღვას შორის, რომელიც მომდევნო ინდოეთის ოკეანესთანაა დაკავშირებული. ვინც აკონტროლებს ამ სრუტეს, აკონტროლებს ნავთობის არტერიას. თუ ჩვენ საუბარი გვაქვს საიდან ხდება მაგალითად ჩინეთში, იაპონიაში, ან ნებისმიერ აფრიკულ სახელმწიფოებში, ევროპა და ამერიკა იღებს ამ ნავთობს, მაგრამ მაინც საიდან ხდება ნავთობი ამ ტერიტორიებზე, უნდა გვესმოდეს, რომ ეს ხდება სპარსეთის ყურის, ანუ ორმუზის სრუტის გავლით. ერაყული ნავთობი, კუვეიტური ნავთობი, ირანული ნავთობი, საუდის არაბული ნავთობი, სწორედ აი ამ ზონას გასცდის. შესაბამისად, რამდენიმე საზღვაო ნაღმის ჩაგდება ორმუზის სრუტეში, რომელიც თავისი სიგრძით არის 17 კილომეტრი. და მეტი არა, ძალიან პატარაა, ანუ ძალიან ვიწრო ყელი აქვს მას. და რამდენიმე საზღვაო კრეისერი ჩაძირვა, საკმარისი იქნება, რომ ნავთობის ფასების ავარდნა მოხდეს რამდენიმე ათეულჯერ, არ მაქვს საუბარი 1 და 2 ციკლით,
ათეულჯერ. ეს იქნება ერთ-ერთი ყველაზე დიდი დარტყმა, რაც შეიძლება განხორციელდეს, რაც ყველაზე მთავარია, 5 აჯანყებულების სწორედ ამ მეთოდს არაერთხელ ცდილობდნენ, რომ მიემართათ 2019 წლის განმავლობაში. მოხდა 4 სხვადასხვა საზღვაო კრეისერის დაზიანება ან ჩაძირვა. რა თქმა უნდა, ამან დიდი მასშტაბური კრიზისი არ გამოიწვია იმ მარტივ მიზეზის გამო, რომ იქ ოპერირებს ამერიკული საზღვაო ძალები, თუმცა თუ კი მოხდება რომელიმე კრეისერის სრული გაანგურება ან ჩაძირვა, ვიმეორებ, ეს პანიკა გარდაუვალია. თუმცა რა თქმა უნდა, ამის ალბათობა, რომ ირანი ამას გააკეთებს, არის პატარა, იმიტომ რომ ეს გამოიწვევს აშკარა პირდაპირ კონფრონტაციას ორ ძალას შორის. ჩემ წინა მომხსენებელმა გრიგოლ გეგელიემ აღნიშნა ძალიან საინტერესო ასპექტი და მინდა ამ ასპექტს გამოვეხმაურო და მაღაზი გაუსვა, რომ ირანი არ არის ჰომოგენური სახელმწიფო და ამაზე რა თქმა უნდა ყველანი თანხმდებით, მაგრამ ძირითადად საუბარი იყო აზერბაიჯანულ მოსახლეობაზე, რომელიც ასევე შიიტია. ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც არ უნდა გავუწყდეს, ეს არის ბალოჩისტანი. ბალოჩისტანი შეიძლება დღეს ბევრს არაფერს არ გვეუბნება, მაგრამ ბალოჩისტანში ცხოვრობენ სუნიტი ამ მოსახლეობა, რომელთაც უფრო მეტი კავშირი აქვს პაკისტანთან, ვიდრე ირანთან და მათი მხრიდან ბოლო თვეებში ბევრად გააქტიურდა მოქმედება ირანის წინააღმდეგ, ვიდრე ამქამდე ხდებოდა. ამის მიზეზი, რა თქმა უნდა, უნდა ვეძებოთ საუდის არაბეთში და უფრო ნაკლებად პაკისტანში, თუმცა არც ამ საფრთხის გამორიცხვა არ შეიძლება. ამიტომ, როდესაც ჩვენ რეგიონულ შეკავებაზე საუბრობთ, ამ შეკავების წყარო და ამ შეკავების ერთგვარი მთელი ღერძი და კონცეფცია საუდის არაბეთის მხრიდან ასევე ტერორიზმი გახლავთ, ისევე როგორც ირანის მხრიდან ტერორიზმის გამოყენება. ანუ მათთვის ტერორიზმის განმარტებას რომ უნდა აღნიშნოთ ეს მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ტერორიზმის განმარტება ოფიციალურად არ გააჩნია და ვერ ნახავთ ვერსად ერთიან კონცეპტუალურ განმარტებას ტერორიზმისას, მაგრამ ტერორიზმი ჩვენ შეგვიძლია განმარტოთ როგორც პოლიტიკური მიზნის მიღწევის საშუალება. შესაბამისად, ირანს ეს ძალიან კარგად ესმის და ირანი ამას ძალიან ეფექტურად მიმართავს. საქართველოს რაც შეეხება, საქართველო ამ ეტაპზე ირანის სამიზნე არ არის და არც იქნება, იმიტომ რომ არარელევანტია რესურსების გაფანტვა ამ დონეზე, ასეთ ფართო მასშტაბებით, მაგრამ რაც ყველაზე საინტერესოა, ეს თქვა სავარაუდოა, არის შემდეგი, რომ როგორც კი ირანი თავის რომელიმე მოწინააღმდეგეს, ამ ჩამოთვლილ მოწინააღმდეგეებიდან საუბარი მაქვს ისრაელი, ამერიკის შეერთებული შტატები, უფრო მცირე მასშტაბით თურქეთი, მაგრამ უფრო მეტი მასშტაბით ეს თქვა საუდის არაბეთი, თლიანად განდევნის რეგიონიდან ან დაასუსტებს. ამის შემდეგ, რა თქმა უნდა, მისი ამბიციები და მისი სამიზნეები აუცილებლად შეიცვლება. აქედან გამომდინარე, დღეს რაც შეიძლება ველოდოთ არის შემდეგი. ირანი ტერორიზმის საფრთხეებს, ტერორიზმის დაფინანსებას არათუ არ შეაჩერებს, არამედ გააძლიერებს, სადაც ვიმეორებ. ეს არის ერთადერთი ყველაზე ეფექტური საშუალება მოწინააღმდეგეს განეიტრალებისა. და თან ერთ ხაზს გაუსვა უბრალოდ კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა არის შემდეგი. რომ თუ კი საუდის არაბეთში სამხედრო ძალები მოქმედებენ შემდეგ პრინციპით. გენერლები განსაკუთრებით. მე ვარ ყველაზე პროფესიონალი და მე მინდა ვიყო შეუცვლელი. აქედან გამომდინარე თავისუფლებას ისინი არ აზიარებენ არავის. ოფიცრების ქვედადონი არის საკმაოდ გაუნათლებელი და ვიმეორებ მხოლოდ გენერალიტეტში რომ მოწმოთ საკმაოდ გაუნათლებელი სამხედროები. ირანი ამ პრინციპს არ მიმართავს. ირანი ცდილობს მაქსიმალურად გაჭრნას ყველა პატარა რიგითი სამხედროც კი და იყოს მაქსიმალურად კარგად აღჭურვილი. შუა კორეაში არსებობდა ეგეთი მიდგომა მხოლოდ ჯარებს. ასეთვე მიდგომა აქვს ირანს, მხოლოდ ჯარებს. დააფინანსოთ მაქსიმალურად საჯარო ფორმირებები. მოსად ყასემ სულეიმანზე იქნა საუბარი ხაზგასმული. ირანის რევოლუციური გვარდია, რომელიც მინიმუმ 5000 ადამიანისგან შედგება, ეს რევოლუციური გვარდია არის ეფექტური განმტკიცებელი მექანიზმი ტერორისტული ძალებისა მთელს ახლო აღმოსავლეთში. შესაბამისად, ტერორიზმზე, როცა ჩვენ ვსაუბრობთ შიიტულ ტერორიზმზე, ეს არის არა ტერორიზმი, როცა სუიციდური ტერორიზმი მიმართავს რამდენიმე ქალი ან მამაკაცი ან რაღაცა მამაკაცის აფეთქება სადღაც, არა. ეს არის კარგად ორგანიზებული საბრძოლო მანქანა, რომელიც თავისი თვისობრიობით ბევრად უფრო საშიშია ხაზს უსვამ, ვიდრე უბრალოდ ტერორიზმი, რადგანაც მათ შეუძლიათ ტერიტორიების დაკავება და ეფექტური კონტროლი, რაც საერთაშორისო სამართლით დეფინირდება როგორც ოკუპაცია. და მარტივად ვთქვათ, თუ კი ამის რაიჭი ვეპარება, ხაზი მინდა გავუსვა, რომ დღეს ლიბანის ტერიტორიის 40% პირდაპირი კონტროლით კონტროლდება ჰეზბოლას მიერ. პირდაპირი კონტროლით. და ისრაელიდან ლიბანში გულწრფელად რომ მიდოდეს, ვერ გახლავთ თუ არ გაივლი ჰეზბოლას მიერ კონტროლებულ ტერიტორიებს. აქედან გამომდინარე, რეალურად შევაფასოთ, ირანი დღეს არის ბევრად უფრო, ეს ვთქვათ, აგრესიული სახელმწიფო მთელი რეგიონის მასშტაბით,
არაპირდაპირ მიმართებით, რა თქმა უნდა, ვიდრე ეს ერთი შეხედვით ჩანდა. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა გიორგი და გამოვიყენებ ჩემს პრივილეგირებულ პოზიციას კითხვა-პასუხის რეჟიმის სამართალოდები და რამდენადაც აქცენტი ტერორისტული სამხედროების ტრანსფორმაციაზე გქონდა საინტერესო აკარებდა აღინიშნა, რომ არის მოსალოდნელი კიბერტერორიზმის შეტევები და ამისთან დაკავშირებით თუ შეიძლება მოკლედ სანამ გადავალთ უკვე შემდეგ მომხსენებელზე. ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა. პრინციპში ეს კარგად აქვს გააზრებული ისრაელს, რომელმაც ჯერ კიდევ 2010 წლიდან დაიწყო კიბერ თავდასხმების ეს ვთქვათ მოგერიება და პრევენციული დარტყმების განხორციელება. შეტევა სტაქსნეტის მეშვეობით. სტაქსნეტი არის საკმაოდ მნიშვნელოვანი ამბავი, რომელიც მოხდა ირანში, რადგანაც ირანის ატომური ენერგიის თანამშრომლები, ატომური ენერგიის გამდიდრებაზე მუშაობდნენ. ზოგადად ურანი არის ორნაირი, ეს არის 228-იანი და 215-იანი, 215-ის გამდიდრება, რომელიც 0.7%-ია, იმის გამდიდრება იწევს ზოგადად ატომური ენერგიის შექმნას, თორე 218-ის გამდიდრება ვერაფერს ვერ გამოიწევს. სწორედ აი ამის გამდიდრების პროცესში ვინც მონაწილეობდა, ეს ადამიანები მოკლეს სხვა მეშვეობით. ერთ-ერთი იყო, რა თქმა უნდა, პირდაპირ თავდასხმა და პირდაპირ მკვლელობა, მაგრამ მეორე იყო ძალიან მარტივი. ფლეშკაზე, რომელსაც ჩაწერილი იყო ვირუსი, რომლის უბრალო შეერთება გამოიწვევდა სისტემის ხვევას და მათ შორის შეიძლება დამაზიანებელი ნივთიერებების გამოჟონვასაც ეს რასაც განხორციელდა და პრაქტიკულად წინასწარ იქნა მოგერიებული, ეს ვთქვათ, პრევენციული დარტყმა მიყენებული ირანზე, ვიდრე ირანი განახორციელებდა აქეთ. მასიურად ახორციელებს ისრაელი, ასე ვთქვათ, თავდასხმას, კიბერ თავდასხმებს ირანის წინააღმდეგ, სანამ ირანი განახორციელებს მას ისრაელის წინააღმდეგ. წვდომა ირანს არ აქვს ამერიკის შეერთებულ შტატებზე, წვდომა მას აქვს, რა თქმა უნდა, რეგიონზე. ირანისთვის ყველაზე აქტიური, ეს ვთქვათ, სამიზნე კიბერ თავდასხმებით, ასევე არის საუდის არაბეთი, რომელმაც მიმართა ძალიან მარტივ ხელს. ეგრეთ წოდებული ბლუპრინტები, ანუ კომპიუტერული ტექნოლოგიები მისთვის ძალიან მცირეა, ისინი ნებისმიერ ბრძანებას, ნებისმიერ ორგანიზებულ ბრძანებას წერენ ხელით. ჭკვიანური ხელით. იმიტომ რომ იციან კარგად არ შეიძლება გადაამთავრდეს ეს ყველაფერი. ძალიან დიდი მადლობა გიორგი. ახლო აღმოსავლეთის რეგიონი დღეისათვის ვფიქრობ, ამოწურულია ძალიან კონკრეტული საკითხები ღრმად განვიხილეთ და რამდენიმე უსაფრთხოების სპეციალისტმა და რეგიონის მცოდნემ ისაუბრა. ყველაზე ნაკლები ალბათ ეს ვისაუბრეთ ევროპაზე. ამიტომ ლევან მახაშვილი ჩვენთან ერთად ევროპაცოდნე და მაინტერესებს ლევან რას ფიქრობ ევროპას რამდენად ძალუძს რომ ითამაშოს მედიატორის როლი ამ დაპირისპირებაში თან იმის გათვალისწინებით რომ უკვე ეს ევროპის წამყვანი ქვეყნები როგორც დიდი ბრიტანეთი როგორც არის საფრანგეთი და გერმანია ისინი განიხილავენ კიდევაც თეირანის წინააღმდეგ სანქციებს იქ დავების დარეგულირების მექანიზმი ამოქმედა ბირთვული შეიარაღების ფარგლებში და გარდა მედიაციის როლისა მაინტერესებს იმ შემთხვევაში თუ ეს მედიატორის როლი წარუმატებელი აღმოჩნდა რა შედეგები შეიძლება ამ ურთიერთობას მოხვეს ევროპისთვის და იქნება მოკლედ ნატოსაც შევეხოთ და ზოგადად საინტერესოა რას ნიშნავს ეს დავა ევროატლანტიკური უსაფრთხოების სისტემისთვის. დიდი მადლობა. კარგი. მოგესალმებით. მე მგონი ძალიან აუწიეთ ახლა თამასა თვითონ ევროპის ქვეყნებთან და მათ შესაძლებლობებთან დაკავშირებითაც. მაგრამ მოდი შევეხოთ ახლა ცოტა მსუბუქ თემებს, ამ ძიმე თემებიდან გადავიდეთ ევროპისკენ. ნახოთ რა ჯერეთი რა კონტექსტში შედის ევროპა, რა არის მისი ხედვა, მისი პოზიცია, როგორ ხედავს ის მთელ ამ დაძაბულობას, ამ ესკალაციას. ასევე რა არის მისი როლი, როგორც მედიატორის, ინტერესები რა არის და რა გავლენა იქონია ზოგადად ევროპაზე მთელ ამ პროცესებმა, გულისხმობ როგორც ევროკავშირს, ასევე ნატოს და ცოტა მომავალ თემებზეც ვისაუბროთ, სავარაუდოდ რა იქნება მომავალი სტრატეგია ევროპის. ცოტა რთულია ოღონდ მოვლენების განსაზღვრა, იმიტომ რომ საერთოდ როცა რაღაც გათვლას ვაკეთებთ, აპრიორი ვუშვებთ, რომ კონკრეტული აქტორები არიან რაციონალური აქტორები. ანუ კონკრეტულ შემთხვევებში იღებენ კარგად დაწონილ გადაწყვეტილებებს, პლუსებისა და მინუსების გათვალისწინებით. მაგრამ როცა ირანზეა საუბარი, ის იმართება რელიგიურ დოგმებით, მოდი ასე ვთქვათ, და ამიტომ რაციონალურ საგარეო პოლიტიკაზე საუბარი ცოტა რთულია. როგორი ბძენი ხალხიც არ უნდა ისხდნენ უზენაეს საბჭოში, ასე ვთქვათ. მაგრამ მოდი ვნახოთ რა შეგვიძლია ვთქვათ ამ ეტაპზე. ნებისმიერ შემთხვევაში აშშ-ს და ირანსაც ესმით, რომ რაღაცა ეტაპზე მათ უნდა მიაღწიონ შეთანხმებას.
დაძაბავენ, რაღაც კონტროლირებადი ესკალაცია იქნება რაღაცა პროცესების, ცოტა ვაბანკზე წასვლითაც, მაგრამ რაღაც ეტაპზე უნდა შევიდნენ მოლაპარაკებებში. ამ ეტაპზე არც ეს და არც მეორეს, ვერც ერთი და ვერც მეორე ვერ დგავს ნაბიჯებს, არ ვიცი თქვა თუ არა, ცოტა გვიან შემოვედი, მოდის გიხდით, მაგრამ ირანში თებერვალში ტარდება საპარლამენტო არჩევნები. ამიტომ ეს კიდევ ერთი დამატებითი ფაქტორია, რატომაც დღევანდელი ხელისუფლება ირანის იქნება ძალიან ფრთხილი დეესკალაციის პროცესის. სოლეიმანის ლიკვიდაცია იყო ევროპული გადმოსახედიდან, იყო აი ამ სტრატეგიული თამაშის, რაზეც იყო დღეს საუბარი, ბოლო ფაზის დასაწყისი, მოდი ასე ვთქვათ. ირანმა თავისი რაღაც მოზომილი პასუხები გააკეთა, კონტროლირებადი, როგორც დღეს ჩანს, ყოველ შემთხვევაში, რაც ვიცით იმ ინფორმაციის საფუძველზე და იმ ზომის და იმ მასშტაბის, რომ თავისი მოსახლეობისთვის, მით უმეტეს კიდევ ერთხელ არჩევნების გათვალისწინებით, ასე თუ ისე სუსტი პოზიციიდან არ ელაპარაკა, ასე ვთქვათ. მაგრამ და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ევროპის გადმოსახედიდან ირანი იდგა ერთგვარ მორალურ პოზიციაშიც კი, რომ აი თავდასხმის მსხვერპლი გავხდი. მე ეს არ მინდოდა, მე ვარ მსხვერპლი აგრესიის. არა ამ რადიკალური ფორმულებით, მაგრამ ასე თუ ისე სიმპათიები იყო ევროპის ცალკეულ ქვეყნებში და პოლიტიკურ ელიტებში. მაგრამ უკრაინული სამოქალაქო ავიალაინერის ჩამოგდებით ეს მორალური პოზიცია დამთავრდა. ანუ ეს ძვირად დაუჯდა ირანს ეს შეცდომა, როგორც თავად ამბობენ და პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ევროპის პოლიტიკური მხარდაჭერის თუ კი რამე მხარდაჭერაზე შეიძლება იყოს საუბარი, ამ მორალური პოზიციის დასრულდა, ამ ფასად დაუჯდა ამ ეტაპზე ევროპას, ირანს ბოდიში. მთელი ამ კონტექსტი და პლუს კიდე ამერიკაში გვაქვს არჩევნები, შესაბამისად ტრამპის მთავარი სტრატეგია იქნება მაქსიმალური წნეხი, სუსტი პოზიციიდან არ საუბარი, მოდი ასე ვთქვათ, კიდევ სხვა შიდა პროცესები მიმდინარეობს ამერიკაში. დღეს სენატში დაიწყო იმპიჩმენტის განხილვა, ასე რომ ბევრი ისეთი ნაბიჯია, რაც ურთულებს ევროპას, რომ აქტიურ რაღაც არსებით დეესკალაციის პროცესში ჩაერთოს. მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ევროპა იქნება ის face saving-ი, ანუ ის რაღაც სახის შენარჩუნებითი სტრატეგია, რაც შეიძლება გამოიყენოს როგორც ირანმა, ასევე ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, რომ გამოვიდნენ ამ დაძაბულობიდან. აქ შეიძლება ვისაუბროთ ორ სხვადასხვა როლზე. პირველი ერთი თუ ესკალაცია გაგრძელდა, არ ვიცი ხა რამდენად შესაძლებელია, მაგრამ თუ გაგრძელდა ესკალაცია, აქ ევროპის როლი ალბათ არის ძალიან მინიმალური. დღესაც ჩანს, რომ პრინციპში არის მინიმალური, ამას ცოტა გვიან ვისაუბრებ და მეორე, სადაც შეიძლება ევროპა აქტიურად ჩაერთოს, ეს არის თუ მხარეები მოისურვებენ დეესკალაციას და აქ ვიტყოდი, არა თუ შესაძლებლობაა ეს ევროპისთვის, მე ვიტყოდი, რომ გარდაუვალიც არის, აუცილებელი იქნება, მოუწევს ევროპას ამ პროცესში ჩართვა და მედიატორის როლის შესრულება და რაღაც აი რაც მედიატორს ახასიათებს ხოლმე, ხო, ეს ლეგიტიმაციის მინიჭება ამ პროცესისთვის და თუ რაღაცა ცუდი მოხდა, თავის თავზე აღება პასუხისმგებლობის, რომ აქტორებმა, ძირითადმა ირანმა და ამერიკის შეერთებულ შტატებმა პასუხისმგებლობა განარიდონ საკუთარი მოსახლეობისგან. ორივე შემთხვევაში ეს არის ლაკმუსის ტესტი ევროკავშირის საგარეო პოლიტიკისთვის და განსაკუთრებით ხაზი მინდა გაუსვა ახალი ევროკომისიისთვის და მისი საგარეო პოლიტიკისთვის. ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებ ამაზე. დღევანდელ ახალ ევროკომისიას უწოდეს გეოპოლიტიკური ევროკომისია და მისთვის ეს იქნება განსაკუთრებული ლაკმუსის ქაღალდი, ისევე როგორც ეს იყო 2003 წელს ერაყის ოკუპაცია. მაშინაც დიდი რღვევები გამოიწვია ამ მოვლენამ, არა მხოლოდ ევროპის შენგენ, არამედ მთლიანად ევროატლანტიკურ უსაფრთხოებაში, აშშ-ევროპას შორის ურთიერთობებში. მოკლედ ეს იქნება წყალგამყოფი მომენტი, ალბათ არა ისეთი მასშტაბის, როგორიც იყო 2003 წელს, თუმცა ფაქტია, რომ ეს ხდება, იმიტომ რომ კაი ამაზე ცოტა გვიან ვისაუბრებ. მოდი შევხედოთ ევროპას რა ინტერესი აქვს ამ პროცესის დარეგულირების, ხო? გასაგებია, რომ მას უნდა დასრულდეს ეს პროცესი, რომელიც ეხლა დაწყებულა 79 წლიდან პრინციპში აქტიურად გრძელდება. მას აქვს როგორც ეკონომიკური, განსაკუთრებით ენერგეტიკული ინტერესი, რომ ეს პროცესი დაალაგდეს, მოდი ასე ვთქვათ. და რუსეთის ალტერნატივად უგნებავთ მაგალითისთვის იპოვოს სანდო და გრძელვადიანი ალტერნატივა, ასევე პოლიტიკური ინტერესები მთელ ამ პროცესში. ევროპა მზად არის, ესმის მას ეს მნიშვნელობა და მზად არის და ლიდერებმა არაერთხელ აღნიშნეს ევროპისგან. როცა ვსაუბრობთ ევროპაზე, ძირითადად აქ ვსაუბრობთ გერმანია, საფრანგეთი, დიდი ბრიტანეთის ინტერესებზე, როგორც მთავარ დაინტერესებულ მხარეებზე ამ მიმართულებით და ასევე რა თქმა უნდა შიშობს ევროპა, რომ კიდევ ერთი ფართომასშტაბიანი ომი აქ ახლო აღმოსავლეთში არის იქნება კატასტროფული ევროპისთვის. სირიაში სამოქალაქო ომი იყო კარგი მაგალითი მისთვის, სამწუხარო მაგალითი
და მისი გეოგრაფიული მდებარეობა განსაკუთრებით მოწყვლადად აქცევს თლიანად ამ ევროპის კონტინენტს, ამიტომ ლოგიკურია, რომ მისი ინტერესია, რომ მაქსიმალურად დამშვიდდეს ეს მოვლენები. რა იყო ხა ევროპის რეაქცია და შიდა განხეთქილებები, მოდი ასე ვთქვათ, პოლიტიკური. ევროპის რეაქცია თუ ადევნებდით თვალს იყო ძალიან ფრთხილი და მე ვიტყვი ძალიან ნელიც. ევროკომისიის ახალმა პრეზიდენტმა პირველი განცხადება სოლეიმანის მკვლელობაზე გააკეთა რამდენი ხნის შემდეგ თქვენი აზრით. 4 დღის შემდეგ. რასაც თავისი მიზეზები აქვს, პირველი ის, რომ საერთოდ არ იყვნენ საქმის გულში რა ხდებოდა, რა ოპერაცია იგეგმებოდა და მეორე მიზეზი ის არის, რომ არ იცოდნენ რა პოზიცია დაეკავებინათ ამ მოვლენებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ საით წავიდოდა პროცესები არავინ არ იცოდა. ცოტა რომ ასე თუ ისე გამოიკვეთა ის ტენდენციები, რომ მეტნაკლებად სამხედრო კონფრონტაცია სერიოზული სამხედრო კონფრონტაცია არ იქნებოდა, შიგნითაც ძირითადი სახელმწიფოები რომ დაალაგდნენ და გამოკვეთეს თავიანთი პოზიციები, მხოლოდ ამის შემდეგ გააკეთა ევროკომისიის პრეზიდენტმა განცხადება. ევროპის ძირითადი აქცენტი იყო არა იმდენად ტრამპის კრიტიკა, საკმაოდ ცოტა იყო კრიტიკა არსებით, რასაც გულისხმობ, არამედ უფრო ირანის დაშოშმინება, რომ დამატებითი კონფრონტაციული ნაბიჯები არ გადაედგა. ეს არ გამოპარია, რა თქმა უნდა, ამერიკაში. პომპეომ გააკეთა განცხადება, რომ ეს არ იყო ის, რასაც ისურვებდა, შეიძლება რომ ისურვებდა ამერიკა, მოსკვა და უფრო მეტი მხარდამჭერი პოზიციების იმედი ევროპის მხრიდან. საბოლოო ჯამში ტვიტერს თუ დაუკვირდებით, რა ჩვენთან არ არის ეს მაინც და მაინც, მაგრამ ტვიტერს თუ ადევნებთ თვალს, ძალიან კარგად დაინახავთ იმ განწყობებს, რაც არის ხოლმე როგორც წესი პროფესიულ საზოგადოებაში განსაკუთრებით. არის ორად არის დღეს გაყოფილი, მოდი ასე ვთქვათ, პროფესიული საზოგადოება. პირველი არის დღევანდელი ურსულას ევროკომისიის დღევანდელი პრეზიდენტის მიმდევრები, თუ შეიძლება ასე უწოდოთ, რომელსაც შეარქვეს ეს გეოპოლიტიკური ევროკომისია, რომელსაც აქვს დიდი ამბიციები და მოლოდინები, რომ მათ შეუძლიათ ევროკავშირი გადააქციონ რეალურ მესამე დიდ ძალად და არიან მეორე, მე დავარქვი იუნკერისტები, წინა ყოფილი ევროკომისიის ყოფილი პრეზიდენტის, რომელიც ბევრად ნაკლებად გეოპოლიტიკური იყო, ასე ვთქვათ, და რომლებიც ამბობენ, გითხარით, ხო, გქონდათ დიდი ამბიციები, აბა რა შვრებით? ბუთი და მოედანი. რა არის თქვენი პოზიცია? ცინიკურად, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ხედავენ, რომ არ არის აქტიური დღევანდელი ევროკომისია და ვერც იქნება. ირანის ბირთვული შეთანხმება, ეს ერთობლივი ყოვლისმომცველი სამოქმედო გეგმა, როგორც ქვია ამას სამართლებრივად, არის ირანისადმი ევროპის პოლიტიკის შუაგულში. და ამიტომ არ უნდა გაგვიკვირდეს, რომ ევროპა მაქსიმალურად ცდილობდა და დღემდე ცდილობს ამ ხელშეკრულების გადარჩენას, ცოტა განწირულათაც კი მე ასე ვიტყოდი, მიუხედავად იმისა, რომ ირანმა გააკეთა განცხადება, რომ ის დატოვებს ხელშეკრულებას, ტოვებს მის ვალდებულებებს, როგორც ცენტრიფუგებში, ასევე ურანის გამდიდრებასთან დაკავშირებით, ამის მიუხედავად მაინც ცდილობენ, რომ რაღაცნაირად შეინარჩუნონ ეს პროცესი. 4 შაბათს თუ არ ვცდები, დაიწყო, როგორც აღნიშნეთ, დაიწყეს ბრიტანეთმა გერმანიამ და საფრანგეთმა დავების მექანიზმის ამოქმედება, დავების მოგვარების მექანიზმის ამოქმედება, რომელიც ამ ხელშეკრულების ნაწილია და საბოლოო ჯამში შეიძლება, რა შეიძლება იყოს ამის შედეგი, რომ გაეროს უშუალოების საბჭოზე მათ აღადგინონ გაეროს სანქციები ირანისადმი, რომელიც არ იქნება ბევრად მასშტაბური, იმიტომ რომ ირანისადმი უკვე არის ძალიან მკაცრი სანქციები ამერიკის შეერთებული შტატების გამო, მაგრამ რა არის მიზანი ამ ესეთი ფრთხილი მიდგომის მიზანი არის, რომ ევროპამ შეინარჩუნოს თავისი დიპლომატიური ალტერნატივები, მოდი ასე ვთქვათ, მთელ ამ პროცესში და არ გავიდეს საერთოდ არანაირი, იმიტომ რომ ამას თუ დატოვებს, თუ მიაგდებენ ამ ხელშეკრულებას, რეალური ბერკეტი, არც სხვა რეალური ბერკეტი არც გააჩნიათ ირანისადმი. ამიტომ სწორედ ეს არის ეს რაღაც ნელი პროცესის მიზეზი ამ ყველაფრის უკან. ამიტომ საბოლოო ჯამში გამოვიდა ისე, როგორც რუსეთის ყოფილი პრემიერ-მინისტრმა თქვა, რომ მინდა რომ საუკეთესოდ გამოსულიყო, მაგრამ გამოვიდა ისე, როგორც ყოველთვის გამოდიოდაო. იმიტომ რომ რეალურად ევროპაზე არ არის თქვათ დამოკიდებული ეს პროცესები, უფრო დამოკიდებულია თვითონ აშშ-ის და ირანის მდგომარეობაზე. ამ დაძაბულობით მე ვიტყოდი გადაბრუნდა ურემი და გამოჩნდა უფრო მეტად მასშტაბური რაღაც ევროპისთვის, ვიდრე არის უბრალოდ ირან-ამერიკის დაპირისპირება. ეს არის ის რომ დღეს ევროპის კონტინენტზე მიდის ბევრად ფართო ახალი ძალთა გადანაწილების პროცესი. ეს ტურბულენტური პროცესი, სად დადგება ეკვილიბრიუმი, არავინ არ იცის.
ევროკავშირი ცდილობს აშშ-ის და ჩინეთის ბალანსის დაცვას ერთის მხრივ, მეორე მხრივ დიდი ბრიტანეთი ცდილობს ამერიკისა და ევროკავშირის ბალანსის დაცვას, მესამე დონეზე, კიდევ უფრო დიდ დონეზე თვითონ ამერიკა და ჩინეთი ცდილობენ ევროპიდან ურთიერთ განდევნას, ასე ვთქვათ. ამიტომ ეს დიდი ბალანსი ჯერ არ არის გაჩერებული და ლოგიკურია, რომ დღეს ამან ირანში ამოხეთქა და სხვაგან ამოხეთქავს. ნატოს რაც შეეხება ტრამპმა თქვა, კი ნამდვილად მოუწოდა თავის თავარ განცხადებაში, რომ უფრო აქტიურად უნდა იყოს ჩაერთოს ახლო აღმოსავლეთის პროცესებში. ამ ეტაპზე ცოტა რთულია საუბარი, სავარაუდოდ ისე ვარაუდებზეა საუბარი, სავარაუდოდ იგი გულისხმობდა ნატოს ევროპელი ნატოელების მეტმონაწილეობას ერაყში, როგორც უსაფრთხოების, ასევე ეკონომიკური მიმართულებით მეტჩართულობაზე. ნატოს გენერალურმა მდივანმა ცოტა ბუნდოვანი განცხადება გააკეთა, მან თქვა, რომ ამ ეტაპზე არავინ არ აპირებს ჩართვას, თუმცა ჩვენ გვაქვს ზოგადად სამეთაურო სტრუქტურები იმისთვის, რომ უფრო ფართომასშტაბიანი მისია განვახორციელოთ ერაყში, თუმცა კონკრეტულად არაფერზე არ არის საუბარი. ჯერჯერობით ერთი რაც შეიძლება ითქვას, დღეს ევროპელების გონებაში არის ერაყის დატოვება და არა პირიქით ერაყში დამატებითი ძალების გადასროლა. ამიტომ თუ რაღაც არ შეიცვალა განსაკუთრებული, იგივე თვითონ ევროატლანტიკურ ამერიკასა და ევროპას შორის ურთიერთობებში, ცოტა რთული იქნება ნატოს მისიების გაფართოება ამ მიმართულებით. მომავლის ევროპის და ამით შევეცდები დავასრულო, მომავლის მიდგომა სტრატეგია ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე რაც შეგვიძლია ვთქვათ, ევროკავშირის მხრიდან იქნება მაღალი დონის დიპლომატია. კიდევ ერთხელ ამ ხელშეკრულების შენარჩუნება რამდენადაც იქნება ეს შესაძლებელი და ისეთი პირი უჩანს, რომ არ იქნება შესაძლებელი. მაღალი დონის დიპლომატია ერთის მხრივ და მეორეს მხრივ რაღაცნაირად ორივე ქვეყანაში, ირანშიც და ამერიკის შეერთებულ შტატებშიც არჩევნებამდე სიტუაციის მშვიდობიანად მიგორება, რომ არჩევნების შემდეგ უკვე ახალი პოლიტიკური სიტუაციის გათვალისწინებით ახალი კონკრეტული ნაბიჯები იქნას მოძებნილი. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ლევან აბსოლუტურად ყველა საკითხს შევეხეთ, რასაც კი შეიძლება გვესაუბრა ევროპული რეგიონალურ ჭრილში და ევროატლანტიკური უსაფრთხოების ჭრილში. ახლა კი ნიკა ჩიტაძეს ფაქტობრივად მინდა ვთხოვო, რომ დღევანდელი დისკუსია შეაჭამოს. თქვენი თემა შეეხება გლობალურ პოლიტიკაზე ამერიკის შეერთებულ შტატების და ირანის დაპირისპირების გავლენას. ყველა იმ რისკ ფაქტორის, რაღაც ზეგავლენების თუ პოზიტიური თუ ნეგატიური შედეგების განთვალისწინებით, რასაც დღეს ვისაუბრებთ, ბოლო-ბოლო რას ნიშნავს ეს ამერიკის შეერთებული და ირანის დავა ჩვენი მსოფლიოსთვის, ასე ვთქვათ, გლობალურ კონტექსტში. გვეშველება რამე როგორც ითქვას. გვეშველება. და საინტერესო კასკასოდის კითხეს, ხო? კი. ალბათ ისაუბრებდა გლობალურ პოლიტიკაზე. ნახაცობათა სახით. კარგი. ესე ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში ევროპის უნივერსიტეტს ეს არ არის თქვა ჩემი პირველი ვიზიტი თქვენთან და დიდი პატივია რა თქმა უნდა და მინდა მართლა ძალიან დიდი წარმატება გისურვოთ, იმიტომ რომ ძალიან კარგ ასე ვთქვათ ღონისძიებებს მასპინძლობთ და ასევე ვთქვათ ძალიან დიდი მადლობა რა თქმა უნდა მომხსენებლებს, იმიტომ რომ იცით რა არის, რა ვიცი, მოკლედ დიდი სიამოვნება მივიღე ყველა იმ მომხსენებელს, მივხვდით იმის, რა თქმა უნდა, ძიმე თემებზე იყო საუბარი, მაგრამ რა თქმა უნდა, ყველა მომხსენება არის მეტად საინტერესო, როგორც ახლა სწავლა სიბერემდე ეს ეხება არა მარტო სტუდენტებს, არამედ პროფესორ მასწავლებელს და მე დიდი ცოტა შევიძინე და ამიტომაც ძალიან დიდი მადლობა ყველა პროფესიონალს. ეხლა რაც შეეხება თქვენს დებატით, უშუალოდ თქვათ თემას, ხო, ვისაუბრებთ, თქვათ აშშ-ირანის დაპირისპირებას და შემდგომში თქვათ ესე იგი თქვენს დებატით გლობალურ პროცესებს შევეხებთ, შევიცით რომ ასე თქვათ ეს ძირითადად დაპირისპირება აშშ-სა და ირანს შორის დაიწყო მას შემდეგ, რაც 1979 წელს ეგრეთ წოდებულ ისლამურ რევოლუციას ჰქონდა ადგილი ირანის ტერიტორიაზე და ვითარება ჩემსაც განსაკუთრებით დაიძაბა 21 საუკუნის დასაწყისში, ბუნებრივია, როდესაც თქვა აშშ-ის პრეზიდენტი გახდა ჯორჯ ბუში, ხოლო ირანის პრეზიდენტი აჰმადინეჯადი და ამ შემთხვევაში ვიცით, რომ აშშ-მ ირანს ასე თქვა ბოროტების პრინციპს კი უწოდა, ხო და იმ პერიოდში განსაკუთრებით არსებობდა თქვა საფრთხე იმისა, რომ აი დაძაბულობა, რომელიც არსებობდა, ასე თქვა სამხედრო ესე იგი მდგომარეობაში გადასულიყო. შემდგომში ობამას დროს გარკვეულწილად თქვა ჩერბილდა ირანის მიმართ დამოკიდებულება, ჩვენ ვიცით რომ თქვა იგი ობამა განაცხადა იმის შესახებ 2014 წელს, რომ აშშ-ს თანდათან უნდა დაეტოვებინა ახლო აღმოსავლეთის რეგიონი, მიუხედავად იმისა, რომ უარყოფდა თავისი თანაპარტიელი, საბჭოთა
შემთხვევაში კარტერის დოქტრინას 1977 წელს კარტერის დოქტრინის ფარგლებში ვიცით ხო? სპარსეთის ყურად ახლომოსყოვის რეგიონი გამოცხადებული იქნა აშშ-ის სტრატეგიული ინტერესების ზონად და ვიცით რომ ობამას ადმინისტრაციის პირობებში მოხერხდა ესე იგი ვირტუალური სფეროში შეთანხმების გაფორმება ირანთან, მაგრამ უკვე ტრამპის ადმინისტრაციის დროს ალბათ ტრამპი გარკვეულწილად შეიძლება ითქვას ისრაელის გავლენის ქვეშ და ებრაული ლობის გავლენის ქვეშაც იმყოფება. შემთხვევითი არ იყო ალბათ რომ ტრამპის ადმინისტრაციამ თქვათ იერუსალიმი აღიარა ისრაელის დედაქალაქად და ასე ვთქვათ გოლანის მაღლობები, ასევე ისრაელის ტერიტორია და შემდგომში იყო უკვე თქვათ ვირტუალური შეთანხმებიდან ამერიკის შეერთებული შტატების გასვლა. ხო? და ეს ყველაფერი ჩვენთვის ცნობილია თქვათ სოლეიმანის მკვლელობა, რატომ განხორციელდა. თქვენი ნებართვით, ესე იგი, მინდა განვიხილო ორი ასე ვთქვათ პესიმისტური და ოპტიმისტური სცენარი. პირველი, ხო, შესაძლებელია, რა თქმა უნდა, არსებობს იმის შესაძლებლობა, რომ თქვათ აშშ-სა და ირანს შორის არსებული დაპირისპირება გადაიზარდოს საომარ მოქმედებებში. ამ შემთხვევაში რა პოტენციალი გააჩნია აშშ-ს და რა პოტენციალი გააჩნია ირანს, ხო? აშშ-ის პოტენციალი შემდეგი, აშშ გამოყოფს თავის მთლიანი შიდა პროდუქტის 3%-ზე მეტს თავდაცვაზე. ვიცით რომ ის ტრამპის ადმინისტრაციის დროს თავდაცვას გამოყოფილი ხარჯები გაიზარდა, კერძოდ 2020 წლისთვის დამტკიცებული იქნა ესე იგი 728 მილიარდი ამერიკული დოლარი პენტაგონის დაფინანსებისთვის და ასევე აუცილებელია თქო უნდა აღნიშნოს რომ აშშ-ის შეერაღებული ძალების რაოდენობა შეადგენს 1,200,000 სამხედრო მოსამსახურეს, აშშ ფლობს 6,000-მდე ბირთვულ ქობით, ხა არ მინდა მთლიანად თქვა აშშ-ის სამხედრო ტექნიკაზე ვისაუბრო, ბევრი ხო? რაც შეეხება ირანს, ძალიან საინტერესო აღნიშნოს რომ ირანი თავდაცვაზე გამოვთავის ეს ეკონომიკური პრობლემების მიუხედავად ირანი თავდაცვაზე გამოყოფს თავის მთლიანი შიდა პროდუქტის დაახლოებით 3%-ს და მინდა გითხრათ რომ დაახლოებით 6 მილიარდი დოლარი, რომელსაც ირანი გამოყოფს ყოველწლიურად თქვა თავდაცვაზე. ირანის შეერაღებული ძალების რაოდენობა შეადგენს დაახლოებით 525,000 სამხედრო მოსამსახურეს, ცალკე არ თქვა ირანის რევოლუციური გვარდია მოგესწრებათ და გარდა ამისა ირანის შეერაღებაზე აღირიცხება 200-მდე საბრძოლო თვითმფრინავი და აღირიცხება 2000-მდე საბრძოლო ტანკი. გარდა ამისა აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ირანს შეუძლია დაახლოებით 12 მილიონამდე რეზერვისტის მობილიზება საომარი მოქმედებების განხორციელების შემთხვევაში. ჩვენ ვიცით რომ ესე იგი ამ დაპირისპირების ფონზე, თქვათ, ირანი დაემუქრა ამერიკის შეერთებულ შტატებს, აშშ პასუხი გასცა, რომ თქვათ, 12 ირანის თქვათ ობიექტი არის მიზანში ამოღებული, შემდგომში მაიკ პომპეომ განაცხადა იმის შესახებ, რომ ომის შემთხვევაში, თქვათ, აშშ ესე იგი, ამ შემთხვევაში დაიცავს, თქვათ, ომის სამართლის ძირითად პრინციპებს, ხა როდესაც საუბრობთ ამ საერთაშორისო სამართლის ძირითად პრინციპებზე, ალბათ იგულისხმებოდა ჟენევის 1959 წლის კონვენცია, რომელიც გულისხმობს საომარი მოქმედებების დროს ყოველდღიურ, ესე იგი, სამხედრო ობიექტებზე დარტყმის მიყენებას და სამოქალაქო მოსახლეობის დაცვას და ასევე, თქვათ, ჰააგის კონვენცია 1954 წელს მიიღებული, რომელიც გულისხმობს ისტორიული თქვათ ძეგლების დაცვას, თუმცა ტრამპს წამოწდა, რომ თქვათ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებზეც დაცვას მიიტანა, მაგრამ შემდგომში თქვათ მისმა ესე იგი პომპეომ გამოასწორა გარკვეულწილად აღნიშნული შეცდომა. ეხლა საომარი მოქმედებების შემთხვევაში, ხო, ჩაერთვება თუ არა საქართველოს ამ პროცესში, ამის ეს ფაქტურად გამორიცხულია, ვინაიდან რადგანაც ამ შემთხვევაში თუ აშშ მოსწოს მაგალითად საქართველოს სახაეროს სისტემის გამოყენებას, მაშინ თქვათ იგივე სომხეთმა უნდა დაუთმოს სახაეროს ან აზერბაიჯანმა უნდა დაუთმოს, ეხლა სომხეთი რუსეთის სტრატეგიული პარტნიორი, აზერბაიჯანი დავალასებულ პოლიტიკას ახორციელებს რუსეთსა და დასავლეთს შორის, თურქეთი არ დაუთმობს აშშ სახაეროს სისტემს, რასაც ადგილი ჰქონდა 2003 წელს, როდესაც მილი მეჯლისმა, თურქეთის მილი მეჯლისმა უარი განაცხადა, რომ დაეთმო ამერიკისთვის სახაეროს სისტემი, მიუხედავად იმისა, რომ ამერიკა 12 მილიარდიან შეღავათიან პედისპირდებოდა თურქეთს, ეს ერაყის საომარი მოქმედებების დროს, აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, აშშ-ს გააჩნია საკმარისი პოტენციალი პირველ რიგში არაბეთის ნახევარკუნძულზე და დარტყმა ამ შემთხვევაში, მათ შორის თქვათ, ესე იგი, სარაკეტო დარტყმა, მათ შორის ესე იგი, სამხედრო საჰაერო ძალების გამოყენებით დარტყმა განხორციელებული იქნება არაბეთის ნახევარკუნძულზე. თუმცა ამის ალბათობა არის ჩემი აზრით დაბალი, ანუ ესე თქვათ, ეს არის
არის პესიმისტური სცენარი. ახლა შეეხება ოპტიმისტურ სცენარს, შეიძლება ითქვას შემდეგი, რომ ფაქტობრივად არც აშშ-ს და არც ირანს მაინც ომი არ უნდა აწყობდეს შემდეგ მიზეზთა და გამო. რატომ არ აწყობს აშშ-ს? მიუხედავად იმისა, რომ კი ბატონო ფლობს, ძლავს სამხედრო პოტენციალს, მაგრამ პირველ რიგში ვთქვათ აშშ-ს თქვა გამორიცხულია მაგალითად იგივე სახმელეთო ოპერაციების დაწყება ირანის წინააღმდეგ, ხო? იმიტომ რომ აშშ-ს აქვს იმის გამოცდილება, როდესაც თქვა თავის დროს 2001 წლის 7 დეკემბერს დამხობილი იქნა თალიბანის რეჟიმი, ასე იგი ავღანეთში, აშშ-ს თქვა აისაფის მისიის ფარგლებში 2014 წლამდე მოუწია ავღანის ტერიტორიაზე დარჩა და დღესაც ამერიკული სამხედრო კონტინგენტი კვლავ იმყოფება ავღანეთის ტერიტორიაზე. და მეორე სფერო რაც შეეხება ერაყს, ვიცით რომ ერაყში 2013 წლის მარტში შეიჭრნენ აშშ-ში შეერაღებული ძალები, მათ დაიკავეს ბაღდათი 2013 წლის 1 მაისს, თუმცა ასევე 2010 წლამდე ამერიკას 100,000 კაციანი კონტინგენტით მოუწია დარჩენა ერაყში. შემდგომში როდესაც გავიდა ეჭარი, ნაწილი ისევ შევიდა 3,000 კაციანი კონტინგენტი, მაგრამ ვიცით რომ რა მოხდა თქვა ერაყში, ეგრეთ წოდებული, როდესაც ეგრეთ წოდებული ისლამური სახელმწიფო ერაყის და სირიის ტერიტორიაზე 2014 წლის 1 სექტემბრის მონაცემებით აკონტროლებდა ნავთობის და 11 რეგიონს. შესაძლოა ერაყზე ამერიკამ დაახლოებით $1 ტრილიონი გამოყო, ну დღეს ერაყის პარლამენტი ხოს ასე ვთქვათ აშშ-ს სამხედრო ბაზის გაუქმებას. ამიტომაც მე ესე მგონია რომ პირიქით ვთქვათ აი ტრამპის ადმინისტრაციის პრობლემებში ვიცით რომ ვთქვათ კი ბატონო აი პრობლემების საგარეო პრობლემების მიუხედავად აშშ-ს თლიანში შიდა პროდუქტი იზრდება, გაშენდელი მონაცემებით 3%-ით გაიზარდა, თუ გავიტოვებთ იმ ფაქტს რომ აშშ თლიანი პროდუქტის მოცულობა აღემატება $20 ტრილიონ ამერიკულ დოლარს, კურებრივ 3%-ით დიდი ესე იგი ციფრი უნდა იყოს ამ შემთხვევაში და ამიტომაც მე მგონია რომ რა თქმა უნდა ესე იგი აშშ-ს ასურს რომ დამატებით კიდევ ერთ მით უმეტეს ირანთან ომში ჩაერთვას. ახლა ერაყისგან და ავღანეთის განსხვავებით რა თქმა უნდა ირანი გაცილებით ძლიერია, თავის 85 მილიონიანი მოსახლეობით, ბუნებრივია და თავის ტერიტორიით, უზარმაზარი ტერიტორია 1,648,000 კვადრატული კილომეტრი, ეს არის ირანის ტერიტორია. შესაბამისად, აქედან გამომდინარე, მე მგონია რომ თქვათ აშშ უფრო სხვა ზომებს იმართავს, მათ შორის ეკონომიკურ სანქციებს, რომელსაც მან მიმართა. ეხლა რაც შეეხება ირანს, ასევე თქვათ, რა თქმა უნდა, არც ირანს არ უნდა აწყობდეს ომი, თუმცა მან ვალდებულად ჩათვალა, რომ გაეცა პასუხი აშშ-ისთვის, თქვათ, გაუშვა თქვათ რაკეტები, ესე იგი ერაყის ტერიტორიაზე, თუმცა არ უნდა აწყობდეს ომი შემდეგ მიზეზთა და გამო. პირველი ეს არის ის, რომ რა თქმა უნდა, ირანი აცნობიერებს, რომ მის სამხედრო პოტენციალი გაცილებით უფრო სუსტია, ვიდრე ესე იგი, ქვია აშშ-ს. მეორე, რომ აშშ-ს ყავს თავის სტრატეგიული, ესე იგი, მოკავშირეები საუდის არაბეთის სახით, სხვადასხვა საუდის არაბეთი, ესე იგი, თავდაცვაზე, მიუხედავად იმისა, რომ აღინიშნა, ხო, რომ ჰეზბოლაზე უფრო ვთქვათ ნაკლებად მომზადებულია საუდის არაბეთის შეერაღებული ძალები, მაგრამ საუდის არაბეთი თავდაცვაზე გამოყოფს სადღაც $120 მილიარდ ამერიკულ დოლარს. ეს უფრო მეც გამოყოფს საუდის არაბეთის თავდაცვაზე, ვიდრე რუსეთის ფედერაცია, პარადოქსია, ხო? ბირთვული სახელმწიფო რუსეთის ფედერაცია. მაგრამ ფაქტია, რომ ამ შემთხვევაში ირანი ალბათ აცნობიერებს თქვა იმ ფაქტს, პლუს კიდე ეკონომიკური სანქციების შედეგად ვიცით, რომ ირანული რეალი გაუფასურდა, შარშანველმა აღნიშნა კიდეც ამის შესახებ 45% შეადგინა ინფლაციის მაჩვენებელმა. გარდა ამისა, თქვა ახალგაზრდების გამოსვლებით, ჩვენ ვიცით, რომ ირანის ტერიტორიაზე, ესე ვთქვათ, კვლავ-წარმოების დონე არის მაღალი, ანუ ვთქვათ, მოსახლეობა ყოველწლიურად დაახლოებით 3%-ით იზრდება და შესაბამისად, კვლავ-წარმოების მაღალი დონის შედეგად ახალგაზრდების კვეთითი წილი მოსახლეობის ასაკობრივ სტრუქტურაში არის მაღალი და აღნიშნა კიდეც, ხო, რომ 60% მოსახლეობის გახლავთ ახალგაზრდა, 30 წელზე ქვემოთ ახალგაზრდა, ხო, ბუნებრივია. ესე იგი და შესაბამისად აქედან და პლუს თქვა ახალგაზრდების გამოსვლები, შიდა პრობლემები, პლუს კიდე ირანი არის მრავალეროვანი ქვეყანა, ხო, ესე იგი სპარსელების გარდა იქ ცხოვრობენ აზერბაიჯანელები, ქურთები, ხაზარები, კი ბატონო, ნუ ქართველების წილი შედარებით ნაკლები არის, ვიცით, ხო? თუმცა ქურთებს რაც შეეხება, იქ შედარებით უფრო ინტეგრირებულები არიან ირანულ საზოგადოებაში, განსხვავებით თურქეთისგან და განსხვავებით ერაყისგან. ნუ ერაყის ტერიტორიაზე ვიცით, რომ თქვა ქურთები ავტონომიითაც კი სარგებლობენ, რომელიც სადახულს და მიაინჭა, რაოდენ პარადოქსულადაც არ უნდა ჟღერდეს აღნიშნული. ხო, მაგრამ თუმცა ახლა რაც შეეხება ამ დაძაბულობას, ვის შეიძლება აწყობდეს თქვა ირანის გარშემო თქვა არსებულ დაძაბულობა.
ჩემს აზრით პირველ რიგში შეიძლება აწყობდეს თქვა რუსეთს. და რატომ? იმიტომ რომ თქვა იგივე 21 საუკუნის პირველ დეკადაში ესე იგი ირანის გარშემო არსებული ეს დაძაბულობის შედეგად და გარდა ამისა, თუნდაც იგივე იმ დროს, როდესაც ერაში მიმდინარეობდა საომარი მოქმედებები, ვიცით რომ ნავთობის ფასი 2000 წლიდან ერთ ბარელზე $30-დან გაიზარდა $157-მდე 2008 წლის ივლისში, $157-მდე და შესაბამისად რუსეთის სავალუტო რეზერვებმა გადააჭარბა $600 მილიარდ ამერიკულ დოლარს. გარდა ამისა, ესე იგი პუტინის პრეზიდენტობის, როცა პუტინი აირჩიეს პრეზიდენტად, ხო, 200 მილიარდი იყო რუსეთის მშპ, ის გაიზარდა 2008 წელს ტრილიონ 200 მილიარდ ამერიკულ დოლარამდე. ანუ აშშ რუსეთს აწყობს ეს დაძაბულობა, გარდა ამისა, თქმა უნდა, ნავთობზე ფასები იზრდება, გარდა ამისა არ არსებობს პერსპექტივა იმისა, რომ ირანმა გაიტანოს საკუთარი ნავთობი და თუნდაც ბუნებრივი აირის ექსპორტი მოახდინოს თუნდაც ევროპულ ბაზარზე. პლუს ამას ემატება ის ფაქტი, რომ რა თქმა უნდა შემთხვევაში დასავლეთს გაუჩნდება დამატებით ახალი თავის ტკივილი, დასავლეთს ნაკლებად ეცლება პოსტსაბჭოთა სივრცისთვის, მათ შორის საქართველოსთვის და შესაბამისად აქედან გამომდინარე, ესე იგი, რა თქმა უნდა, თქვათ რუსეთს უფრო მეტი მანევრების საშუალება ეძლევა, მიეცემა პოსტსაბჭოთა სივრცეში, რომელსაც რუსეთი განიხილავს თავისი გეოპოლიტიკური გავლენისა და გეოპოლიტიკური ინტერესების ზონა. ხო, პლუს ახლა რაც შეეხება ნავთობზე ფასების დასტურს, აი რუსეთს აკვაწყობს, ხო, ვიცით რომ დაძაბულობის შედეგად ნავთობზე ფასები გაიზარდა დაახლოებით 5%-ით, და ესე იგი, შეიძლება ითქვას ახლა რაც შეეხება გლობალურ ეკონომიკას, აღნიშნული ალბათ იმოქმედებს გლობალურ ეკონომიკაზე, იმ ფაქტორის გათვალისწინებით, რომ მსოფლიოს თბურ ენერგეტიკულ ბალანსში, ასე ვთქვათ, ნავთობზე და გაზზე მოდის დაახლოებით 60%, ანუ იქ იძახიან იმაზე, რომ უკვე მიმდინარეობს ვთქვათ ენერგიის ალტერნატიული წყაროების ათვისებას, მაგრამ ნავთობი ჯერ კიდევ თამაშობს უზარმაზარ როლს მსოფლიოში, როდესაც მსოფლიოში წელიწადში ვთქვათ ნავთობის მოპოვება შეადგენს დაახლოებით 4 მილიარდ ტონას. ეხლა რაც შეეხება ვთქვათ კიდევ ერთ გეოპოლიტიკურ მოთამაშეს ჩინეთთან დაკავშირებით, კი ბატონო, ჩინეთი გახლავთ ირანის მოკავშირე და ჩინეთი ახორციელებდა ვთქვათ ირანული ნავთობის იმპორტს, მაგრამ მეორე მხრივ ძალიან საინტერესოა თუნდაც აი გუშინწინდელი შეთანხმება, რომელიც გახორ საბჭოთა შეთანხმება აშშ-სა და ჩინეთს შორის, ვინაიდან და რადგანაც ალბათ ორივე მხარე აცნობიერებს, როგორც აშშ, ასევე ჩინეთი იმ ფაქტს, რომ ვთქვათ მათ ეკონომიკას გარკვეული პრობლემები შეექმნათ, ვთქვათ 2019 წლის მონაცემებით საბჭოთა ბრუნვის მოცულობა ორ ქვეყანას შორის შემცირდა 13.9%-ით. გარდა ამისა, ესე იგი, ჩვენ ვაცნობიერებთ ვთქვათ იმ ფაქტს, რომ ესე იგი, ჩინეთის პროდუქტის დიდი ნაწილი, ესე იგი, ექსპორტი ხორციელდება სწორედ რომ ამერიკულ ბაზარზე, ამიტომაც შესაძლებელია საბჭოთა შეთანხმების შედეგად ჩინეთმა უფრო ლოიალური დამოკიდება დაიკავოს აშშ-ის მიმართ და არ იქნება იმენად აქტიური მხარდამჭერი ვთქვათ ირანის. ეხლა რაც შეეხება ვთქვათ საქართველოს რა გავლენას მოახდენს საქართველოზე. ხო, პირველი ვთქვათ დაძაბულობა აწყობს ვთქვათ რუსეთს და ამ შემთხვევაში შესაძლებელია თუ დასავლეთს ახალი თავის ტკივილი გაუჩნდა, უფრო კონცენტრირებული ხდება ირანის ბირთვული პროგრამის მოგვარებაზე, ხო? ჩვენ გვახსოვს ხო, რომ 2009 წელს ეს გადატვირთვის პოლიტიკა, ხო, ობამას ადმინისტრაციის პირობებში. და რატომ მოხდა ეს ყველაფერი? იმიტომ რომ ან როცა აშშ-მ დაიკავა ლოიალური პოზიცია რუსეთს მიმართ, იმიტომ რომ აშშ-ს ჰქონდა იმედი, რომ რუსეთის მეშვეობით მოაგვარებდა ირანის ბირთვულ პროგრამას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? ეხლა რაც შეეხება საქართველოს, ეკონომიკური ზარალი ალბათ საქართველოს გარკვეულწილად ექნება. საუბარი იყო ტურიზმზე, კი ბატონო, ყოველწლიურად საქართველოს დაახლოებით 120,000-მდე ირანის მოქალაქე სტუმრობს და ამავე დროს ვთქვათ საქართველოს საგარეო ვაჭრობაში ირანის წილი არ დაახლოებით 2%, თუმცა მეორე მხრივ აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ნავთობზე ფასების ზრდის შედეგად ესე იგი, შესაძლებელია თქვა და მოიმატოს ნავთობისა და ნავთობპროდუქტების ფასებმა და საქართველოს იმპორტის სტრუქტურაში ნავთობსა და ნავთობპროდუქტებს უკავია დაახლოებით 13-14%, გამომდინარე აქედან ბუნებრივია შესაძლებელია საქართველოს ესე იგი ნავთობ იმპორტორ კომპანიებს უფრო ძვირად გაუჩნდეთ ნედლი ნავთობისა და ნავთობპროდუქტების შემოტანა, რაც რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში ნეგატიურად აისახება ეროვნული ვალუტის ლარის კურსზე. ამიტომაც შეიძლება ითქვას, მაინც საბოლოო ჯამში მინდა თქვენის დებატით აღვნიშნო, რაც შეეხება გლობალურ პოლიტიკაზე, ესე იგი
ასახვას ამ მოვლენების დაძაბულობის მიხედვით, რა თქმა უნდა, საუბარი მესამე მსოფლიო ომის დაწყებას და შემდეგ ახლა ნაკლები ალბათობა არსებობს, თუ ვთქვათ, მესამე მსოფლიო ომი დაიწყოს, არავის არ აწყობს გლობალურ სამყაროში მესამე მსოფლიო ომი, როდესაც გლობალიზაციის შედეგად საერთაშორისო ვაჭრობის მოცულობა თითქმის 20 ტრილიონ ამერიკულ დოლარს უტოლდება მსოფლიოში, როდესაც საერთაშორისო ესე იგი უცხოური ინვესტიციების მოცულობა დაახლოებით 3 ტრილიონ ამერიკულ დოლარს შეადგენს, როდესაც მსოფლიოში მსოფლიო მოსახლეობის დაახლოებით 50%-ს გააჩნია ხელმისაწვდომობა თქვათ ინტერნეტთან და ამავდროულად და ამავდროულად. ეხლა ერთი საკითხი და შეიძლება აი ბატონი ლევანის აზრიც მაინტერესებს, აი ერთ-ერთი როგორ შეიძლება თქვათ ეს მოგვარდეს პრობლემა, ერთ-ერთი გამოსავალი. მე მიმაჩნია თქვათ და ევროპის როლი ამ შემთხვევაში, რატომ? იმიტომ რომ ხომ არ იქნება მაგალითად მიზანშეწონილი რომ გავითვალისწინოთ ის ნავთობისა და გაზის რესურსები, რომელიც ირანს გააჩნია 2011 წლის მონაცემებით, სანამ ამერიკაში ფიქალური გაზის დამატებით მოცულობა იქნებოდა აღმოჩენილი, ირანზე მოდიოდა მსოფლიო ნავთობის რეზერვების 9% და გაზის რეზერვების დაახლოებით 16%. ხო იქნებოდა შესაძლებელი, რომ სწორედ ირანის გავლით, მაგათ ევროპაში განხორციელდეს, ну როგორც ნავთობის ექსპორტს ირანი ახორციელებდა 2014 წლის 1 ივლისიდან, ხო, ევროკავშირმა შემოიღო სანქციები, მაგრამ იგივე გასადენი ირანი და თურქეთის მიმართულებით და თურქეთი ვიცით რომ დღეს უკვე ეს გამამაწლებლის ფუნქციას ასრულებს და გარკვეულწილად იმ ფაქტორის გათვალისწინებით ევროპა ყოველწლიურად მოიხმარს დაახლოებით 500 მილიარდ კუბური მეტრი ბუნებრივ აირს, აქედან დაახლოებით 180-200 მილიარდი კუბური მეტრი მოდის რუსეთის ფედერაციაზე, სწორედ რუსეთის ასე ვთქვათ გავლენის შესამცირებლად სწორედ ირანთან დაიწყოს მოლაპარაკებები ბუნებრივი აირის ექსპორტის თაობაზე ევროპის მიმართულებით, რა თქმა უნდა, ირანის ბირთვული პროგრამის, ასე ვთქვათ, უფრო გამჭვირვალობის სანაცვლოდ. მე ესე მგონია, ხო ვთქვათ, იგივე ნავთობს რაც შეეხება, თუ დამატებითი მოცულობის, ვთქვათ, ნავთობი იქნება გატანილი მსოფლიო ბაზარზე, მაგრამ ირანის მხრიდან ირანის ნავთობის რეზერვები შეადგენს დაახლოებით 15 მილიარდ ტონას სავარაუდო მარაგები. მე ესე მგონია, რომ ამ შემთხვევაში შესაძლებელია, ვთქვათ, ირანიც უფრო მეტად ლოიალური იქნება, ასე იგი, ვთქვათ, ევროპის მიმართ, ევროპის მეშვეობით შეიძლება აშშ ირანის ურთიერთობებიც მოგვარდეს. წინააღმდეგ შემთხვევაში მე ესე მგონია, რომ ყოველთვის იქნება ეს დაძაბულობა ახლო აღმოსავლეთში, მით უმეტეს რომ არსებობს ვთქვათ ორი ძირითადი დაჯგუფება, ერთ-ერთი ვთქვათ, რომელსაც ხელმძღვანელობს საუდის არაბეთი და ეს არის აშშ-ის მოკავშირე და მეორეს მხრივ ვთქვათ ირანი და ირანის ვთქვათ პოტენციურ მოკავშირე იგივე იემენი, იგივე ერაყის მოსახლეობის მნიშვნელოვანი ნაწილი, რომელიც არის ვიცით რომ ერაყში 70% მოსახლეობის არიან შიიტები, ვთქვათ და 47 ადგილი ერაყის პარლამენტში უკავია ვთქვათ პროირანულ პარტიას, ამიტომაც მე ესე მგონია რომ დასავლეთი ეკონომიკური ბერკეტების მეშვეობით უფრო აქტიურად უნდა ჩაერთოს პრობლემის მოგვარების პროცესში. მადლობა. ბატონო ნიკა, სანამ ლევანთან გადავალთ, მეც ვისარგებლებ კიდევ ერთხელ ჩემი. და რამე კითხო, თან აღნიშნეთ, რომ არც ამერიკის შეერთებული შტატებისთვის და არც ირანისთვის არ არის ხელსაყრელი ეს დაპირისპირება. თუმცა მანამდე ლევანმა სწორად აღნიშნა, რომ ნუ არ შეუძლია აპრიორი რაციონალური აქტორი არ არის, ხო, ყველა სახელმწიფო მით უმეტეს ირანი, რომელიც დოგმებით იმართება, აქედან გამომდინარე. როდესაც ირანმა განახორციელა თავდასხმა, ხო კი ბატონო, თქვენ როგორც აღნიშნეთ, რაღაც პრესტიჟის საკითხი შეიძლება იყოს, მაგრამ მეორე მხრივ ვერ იქნებოდა დარწმუნებული, რომ ამას ხელი არ მოყვებოდა. ხო მასია. ანუ ფაქტობრივად ის რომ ხელი ამას არ მოხვა, ორივეს გაუმართლა ამერიკის შეერთებულ შტატებსაც და ირანსაც, მაგრამ ეს იმას ნიშნავს, რომ რამე რომ იყოს ირანი ამისთვის მზად იყო, იმიტომ რომ ჩვენ ვერ ვიტყვით დარწმუნებით, რომ ტრამპის რეაქცია ასეთივე ლობიერი იქნებოდა ამ შეტევას, რომ მოხოლოდა მსხვერპლი ინფორმაცია. ანუ აი რამდენად აი ამოცანობლობიდან გავდერეთ, ვამბობთ ახლა, რომ თქვათ არც ერთი არ არის ამაზე წამსვლელი, მაგრამ შეიძლებოდა აი ამ ერთ თქვათ შეტევას აბსოლუტურად სხვა შედეგი მოჰყოლოდა. ამ შემთხვევაში ნაწოლება როგორ იცვლებოდა? კი ბატონო, რა თქმა უნდა, ამიტომაც ვისაუბრებ მე ასე თქვათ პესიმისტურ სცენარზეც და ოპტიმისტურზეც. ანუ პესიმისტური შესაძლებელია, რომ თქვათ ეს დაპირისპირება ომში გადაიზარდოს. დავასახელე მიზეზები, თქვათ და შესაძლებელი არ გადაიზარდოს, თქვათ, ხო? საომარ მოკლედ. უფრო დიდი ალბათობით, თქვათ, არ გადაიზრდება, მაგრამ ისა ფაქტია, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში თუ სხვეპლი მოყვებოდა, ბუნებრივია, სარაკეტო დახმას,
აშშ ამ შემთხვევაში იძულებული გახდებოდა, რა თქმა უნდა, პასუხი გაეცა, ხო? აშშ როგორც სუპერ სახელმწიფო ბუნებრივია, თუმცა ეს ყველაფერი არ გადაიზრდებოდა რაღაცა სახმელეთო ოპერაციების განხორციელებაში, ხა ხო? ირაკისგან გასვლით, სადაც აშშ 100,000 კაციანი კონტინგენტი შეიყვანა, ხო? ბუნებრივია, ავღანეთისგან გასვლით, ხო? მაგრამ სარაკეტო დარტყმა სავარაუდოდ ამ შემთხვევაში ალბათ აშშ მიაყენებდა თქვა ირანს, მაგრამ ფაქტია რომ თქვა საერთო ჯამში არც ერთ მხარეს ომი წესით არ უნდა აწყობდეს, თუმცა შესაძლებელია ხო თქვა აშშ-ით იყოს თქვა ეს ქორების ესე იგი პარტია და ირანშიც ხო ირანში შეიძლება ვიღაცას აწყობდეს კიდეც ხო პოლიტიკურ წრეებში დაარწმუნა თქვა პრეზიდენტი ან აიათოლა ომის აუცილებლობაში რატომ? იმიტომ რომ თქვა აი ახალგაზრდობის გამოსვლები იწყება და ამ შემთხვევაში თქვა აი საგარეო საფრთხეს რო გადაიტანო თავის რეჟიმის გადასარჩენად თქვა რაღაც აი საგარეო საფრთხეს გადაიტანონ აქცენტ ესეც არის ერთ-ერთი ვარიანტი როგორც ასეთი ხო ბუნებრივია ხა ვიცით მაგრამ საერთო ჯამში წესით ხო პრინციპში წესით არ უნდა აწყობდეს არც ერთ მხარეს მაგას ვიძახი მაგრამ ნუ მეორეს მხრივ საბედნიერო ჯერჯერობით თქვა ეს ყველაფერი არ გადაიზარდა ასე თქვა საომარ-მოქმედებაში და იმედია არ გადაიზარდა რამდენიმე მიზეზი გაჩნდა რატომ არ მოყვანს ხერხი აშშ-ის ბაზების დაბომბვას. მაგას ვაპირებ. მაინტერესებს ანუ რეალური მიზეზი რა არის, იმიტომ რომ ტრამპმა გამოსვლისა სხვა რაღაც თქვა, სხვა მიზეზი. კარგი კითხვა, ეხლა ზუსტად მაგის დამატებას ვაპირებდი. როცა ეს ოპერაცია განხორციელდა, მაშინ რა თქმა უნდა, ეხლა ბურუსში ვიყავით, ინფორმაციის ნაკლებობა იყო, ეხლა ნენელა გამოდის ეს ინფორმაციები. პირველი რაც გამოვიდა თვითონ ერაყის პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, რომ შეტევამდე ირანელებმა ჩვენთან განახორციელეს კომუნიკაცია, გაგვაფრთხილეს, რომ აპირებდნენ ბაზების დაბომბვას და საქმის გულში რო ყოფილიყვნენ და მეორე რაც წინაკვირას წავიკითხე ვაშინგტონ პოსტში, თლათ არ უნდა ვენდოთ, იმიტომ რომ დემოკრატების ჟურნალია და აკრიტიკებენ ხოლმე ძალიან ტრამპს, მაგრამ რაც მათ ეგ დაიწერა იყო ის, რომ წინასწარ იყვნენ სამხედროები, ამერიკელი სამხედროები გაფრთხილებულები, რომელ ბაზებზე განხორციელდებოდა დარტყმა და წინასწარ გააფრთხილეს, რომ თავშესაფრებში შესულიყვნენ. შემდეგ ტრამპი გამოვიდა და თქვა, რომ ყველაფერი წესრიგშია, არავინ არც დაშავებულა, თუმცა გუშინ იყო კიდე ესეთი ინფორმაცია ნიუ-იორკ ტაიმსში, რომ დაიბომბა, დაბომბვის შედეგად 12 სამხედრო გადაიყვანეს ქუვეითის და გერმანიის ჰოსპიტალებში, ოღონდ არასერიოზული დაშავებებით. ასე რომ როგორც ჩანს, მე იმიტომ ვახსენე კონტროლირებადი ესკალაცია, რომ როგორც ჩანს, თუმცა რაღაც ვაბანგის ელემენტებით, როგორც ჩანს, მხარეები მაინც მაქსიმალურად ცდილობდნენ, რომ მოზომილად, ირანზე მაგ პრინციპში ხა საუბარი, მოზომილი sapasukho დარტყმა განახორციელებინა შიდა აუდიტორიისთვის და თან ხო, პრესტიჟი ბევრი ვისაუბრეთ ამაზე, მაგრამ ამავე დროს არა იმ დოზით, რომ რაღაც სერიოზული კონფრონტაცია გამოეწვია. ჯერჯერობით ამ ინფორმაციები, რაც ეხალცერდება, სავარაუდოდ ამ სურათთან გვაქვს საქმე. ნებისმიერ შემთხვევაში ამერიკას ჰქონდა მოლოდინი, რომ საპასუხო დარტყმები განხორციელდებოდა, თვითონ პენტაგონმა განაცხადა, რომ დააფიქსირეს ესევე როგორც კი რაკეტები გაუშვეს, ესევე დააფიქსირეს და ასე რომ ანუ ჩვენ ახლა ვლაპარაკობთ ერთს, მაგრამ მთელი კოსმოსი, მოდი ასე ვთქვათ, საკომუნიკაციო სადაზვერვო ინფორმაცია გროვდება წლებია, 10 წლეულებია იმაზე ირანზე, არათუ გროვდება და არათუ თვითონ ირანიდან მისი მეზობელი აღარ შევა და არ დავასახელებ, მისი ცალკეული მეზობლებიდან ისმინება მთლიანად ირანი. ასე რომ სერიოზული ინფორმაციები აქვთ და მოლოდინებიც ჰქონდათ, პლუს ამას იყო კომუნიკაცია როგორც ჩანს ირანის მხრიდანაც, რომ იგეგმებოდა ეს დარტყმები და ასე რომ ყველაფერმა ამან შეუწყო ხელი ამას. ევროპის ეკონომიკურ და ენერგეტიკულ თემას მოვუბრუნდები ორი სიტყვით ვიტყვი. ბატონო ნიკამ სწორად ვკითხა, ბევრი საუბრობდა, რომ რამდენად შეიძლება რომ ევროპამ გამოიყენოს ეს ინსტრუმენტი. ორი რაღაც შეიძლება გამოიყენოს. პირველი ეს არის თვითონ ყურის ქვეყნების მხარდაჭერა, იმიტომ რომ მათთვისაც მიუხედავად იმისა, ირანთან არიან თუ არ არიან დაპირისპირებულები, ყატარისთვისაც, ომანისთვისაც, არ ვიცი, გაერთიანებული ემირატებისთვის ყველასთვის არის ეს სამხედრო კონფრონტაცია სერიოზული საფრთხე. ამიტომ ევროპამ, ამერიკამ მათ შორის შეიძლება რომ ეს ქვეყნები გამოიყენოს ირანის ჩასართველად მოლაპარაკებებში, ესეთი და მეორე ეკონომიკური ბერკეტები. ხო, ნუ მოუწევს, უნდა თუ არა რაღაც ეტაპზე. და მეორე ეს არის ეკონომიკური ბერკეტი. მარტო ეს საკითხი არ არის,
მე მგონი 11 ოქტომბერს თუ სექტემბერს თუ არ ვცდები მაკრონმა გამოაცხადა ინიციატივა, რომ 15 მილიარდი ევროს საკრედიტო შეთავაზება გაუკეთა ირანს, რომ იქიდან გამომდინარე, რომ ამერიკამ ხელახლა დააწესა სანქციები, ამ სანქციების გვერდისავლით მომხდარიყო ირანის ჩართვა ეკონომიკურ საქმიანობაში. მოკვდა ეს ინიციატივა, მოკლეს გასაგები მიზეზების გამო და სხვა გეოპოლიტიკური მაგალითად მილსადენებიც ეს ვერ განიხილება მხოლოდ ცალკე აღებული პროექტი, ეს აუცილებლად განხილული უნდა იყოს თლიანი ერთიანი დიდი მიდგომის ნაწილად. თუ მოხერხდა ირანის დასმა და ამერიკის შეერთებული შტატების დასმა მოლაპარაკებების მაგიდაზე, აუცილებლად იქ იქნება ესეთ ეკონომიკურ ინიციატივებზე საუბარი, მათ შორის ეს საკრედიტო ხაზი, სანქციების აღდგენა, ახალი მილსადენებიც რაღაცნაირად რომ ბიძგი მისცენ ირანს და ირანის ელიტას რომ წამოვიდეს მოლაპარაკებებზე. ოღონდ მე ამას ყოველ შემთხვევაში ევროპის და ამერიკის ხედვითაც ეს ვერ წარმომიდგენია ცალკე აღებულ ინიციატივად, ეს აუცილებლად იქნება დიდი მოლაპარაკებების პაკეტის ნაწილი. აუცილებელი ნაწილი მე ვიტყოდი. რეჟიმზე შეგვიძლია გადავიდეთ და შევთ დავასრულებთ კიდევ ჩვენს დისკუსიას. მოგესალმებით, პირველად ვიმედით თემაზე მომხსენებლებისთვის, თუმც ხალხსაც ვინც უკვე აკეთებს. ერთის თუ შეიძლება რომ ტრამპა ასე ვთქვათ დათესოს განხეთქილება ქურთ მოსახლეობასა და ირანელ მოსახლეობას შორის და ამავდროულად ხელი შეუწყოს ასე ვთქვათ გადატრიალებას ირანში. რაც შეეხება ასე იგი აშშ-ის მხრიდან თქვა ქურთების ხარდაჭერას, ვიცით ტრადიციულად აშშ უჭერდა მხარს ქურთებს, თუმცა გადახარდა წარუმატებლადაც, ხო? მაგალითად, სპარსეთის ყურეში მიმდინარე საომარი მოქმედების დროს 91 წელს ვიცით რომ ბუშის მამა ბუშის ადმინისტრაცია უჭერდა მხარს ერაყელ ქურთებს, თუმცა მას შემდეგ რაც უკვე ერაყმა გაიყვანა ჯარები ქუვეითის ტერიტორიიდან, შემდგომში თქვა ეს თანამშრომლობაც გარკვეულწილად თქვა შეწყდა პოსტში შესუსტდა, ხო? და იგივე სირიის კონფლიქტის დროს, იმის გამო აშშ უჭერდა მხარს თქვა ქურთებს, ეს ნაწილობრივ ასე თქვა გაამართლა მნიშვნელოვანი იდეა, ვინაიდან რადგანაც მას შემდეგ რაც თქვა საერთო მტერი სირიის ტერიტორიაზე ეგრეთ წოდებული ისლამური სახელმწიფო განადგურდა, შემდგომში აშშ-ს დაეწება ურთიერთობა თურქეთთან. ხო? თურქეთთან ასე ქურთების პრობლემის გამო შემდგომში მოხდა ისე რომ თქვა ტრამპმა მიიწვია ერდოღანი და დიდი ხნის მეგობარი უწოდა და მე ისაუბრეს თქვა სხვადასხვა თემასთან დაკავშირებით, მათ შორის სირიის ტერიტორიაზე, საფრთხე ფერმებთან დაკავშირებით და ამავდროულად და ამავდროულად, ხო? ამიტომაც მე ესე მგონია რომ გარკვეულწილად აშშ-ის ადმინისტრაცია თკილად უნდა მოეკიდოს ირანის ტერიტორიაზე ქურთებთან ურთიერთობას. რატომ? იმიტომ რომ ირანის ტერიტორიაზე ქურთები უფრო მეტად არიან ინტეგრირებულები ირანულ საზოგადოებაში, განსხვავებით თურქეთისგან, სადაც სამხრეთ აღმოსავლეთ რეგიონებში კი კომპაქტურად ცხოვრობენ ქურთები, ან ერაყისგან, ხო, ერაყის ქურთისტანი არსებობს, იქ რეფერენდუმიც კი ჩაატარეს, იქ ესე იგი ერაყში ვიცით რომ ორი სახელმწიფო ენაა, ხო, არაბული და ქურთული. ანუ და სირიაში ვიცით რომ სადაც ერაყელი ქურთები ტერიტორიაზე სადაც 60% სირიის ტერიტორიას აკონტროლებენ თურქეთის სათვის სიახლოვეს. ამიტომაც ირანში ნაკლებად მოსალოდნელია რომ ეს მოხდეს და ძალიან ამ შემთხვევაში თქვა ამერიკა ალბათ სათამაშება ეს რომ ალბათ ეს საკითხი არ განიხილება, იმიტომ რომ შესაძლებელია აშშ-მ გაითვალისწინა ის რომ თქვა ან ერაყშია თქვა იგივე მაგალითად სირიაში ქურთები ნაკლებად არიან ინტეგრირებულები თქვა არაბულ საზოგადოებასთან, მაგრამ თქვა სპარსულ საზოგადოებასთან თქვა ირანელი ქურთები უფრო არიან ინტეგრირებული. ამიტომაც მე ესე მგონია პოსტში სხვა მეთოდებს გამოიყენებს ამერიკის შეერთებული შტატები, ეკონომიკური სანქციები ერთი, მეორე თქვა არაბეთის დამხმარებელს მდებარე სახელმწიფოს პირველ რიგში საუდის არაბეთის თქვა შეიარაღება, როგორც ასეთი, მაგალითად 2008 წელს $60 მილიარდი შეიარაღება მიაწოდა აშშ-ს თქვა არაბეთის დამხმარებელზე მდებარე თქვა სახელმწიფოს. შესაძლოა ძალიან საინტერესოა, ხო, აშშ თქვა ირანს დებს ბრალს ადამიანის უფლებების დარღვევაში, ხო? უცებად ვაღიაროთ ის, რომ ირანი გასაგებად უფრო დემოკრატიულია, ვიდრე საუდის არაბეთი.
რატომ? იმიტომ რომ ირანში ხო იყო პრეზიდენტი ხო თქვა იქ რაფსაჯანი თქვა დაუთავდა ხო პერიოდი პრეზიდენტობის და მე ხათამი იყო პრეზიდენტობა, რომელსაც ცივილიზაცია და დიალოგის კონცეფცია წამოაყენა ხო გაუთავდა პრეზიდენტობის მანდატს აჰმადინეჯადი ხო როგორ რადიკალი სანაყოფილო მაგრამ ორჯერ ზედიზედ კი აიჩეს პრეზიდენტად ხო მაგრამ ნუ დღეს უკვე ჰასან როუჰანი არის პრეზიდენტი ხა საუთარაბიაში წარმოიდგინეთ სადაც არის ნუ აი აბსოლუტური მონარქია ხო და მონარქია ამ შემთხვევაში გახლავთ ესე იგი სახელმწიფოს მეთაური სასამართლო ხელისუფლების აღმასრულებელი სახელმწიფო ხელისუფლების მეთაური ხო ხო მოგეთ ცოტა გადავუხვდეთ თემას მოდის მოხდეთ ანუ ქურთების გამოყენება ამ შემთხვევაში ნაკლებად შესაძლებელია ამ შემთხვევაში თქვა ირანის ტერიტორიაზე ანუ სხვა მეთოდები ალბათ უფრო მეყვარში გულისხმობ რომ გარკვეულწილად შეიძლება გაკეთდეს ის ალბათ დასავლეთთან პირველ აშშ-ში უნდა გაითავისოს ის რომ რუსეთი არის თქვა აშშ-ის და ევროპის თავარი გეოპოლიტიკური მოწინააღმდეგე ხო და სწორედ იგივე რუსეთი უჭერს ხალხს თქვა ირანს მაგალითად ხო რუსეთი აქლა შეერაღება თავის დროზე თუნდაც ეს ირანის ბირთვულ პროგრამასაც შეეხება რუსულ როსატომსა და ირანის ენერგეტიკის სამინისტროს შორის საგზაო რუკაც კი იქ და თქვა მიღებული და გაფორმებული რომლის მიხედვითაც თქვა რუსეთს უნდა დახმარებოდა ირანს თქვა და ეს იგი ბუშერის თქვა ტერმინოსაფურის შენებლობაში და ამავდროულად და ამავდროულად ხო ამიტომაც თავარი სამიზნე მე ესე მგონია რომ სამიზნე ეკონომიკური თვალსაზრისით თქვა და ამავდროულად და არა თქვა სამხედრო უნდა იყოს რუსეთის ფედერაცია ამ შემთხვევაში და თუ თქვა რუსეთში ეს რეჟიმი დასუსტება ხო ის ნაკლებად შეძლებს თქვა ირანის მხარდაჭერას მაგალითად და სხვა რაღაც ისეთი ავტორიტარული რეჟიმების მხარდაჭერას მართალია 2 საათი ქონდა გათვალისწინებული და 3 საათი გაგრძელდა თუმცა ვფიქრობ რომ იმდენად ფართო თემა არის რეგიონების ჭრილში განხილეთ გლობალური დისციპლინების ჭრილში განხილეთ რომ არც 3 საათი შესაძლებლობების გათვალისწინებით არ მეჩვენება ძალიან დიდ დროს მე პირადად ძალიან კმაყოფილი ვარ დღევანდელი შეხვედრით იმედია ერთმანეთისგან ბევრი ვისწავლეთ მოვისმინეთ იმედია ჩვენი აუდიტორიაც კმაყოფილი დარჩა ჩვენ ვეცდებით რომ საერთაშორისო ურთიერთობების პროგრამის ეგიდით რეგულარულად მსგავსი საექსპერტო დისკუსიები გავმართოთ აქტუალურ თემებზე ჩვენი რეგიონისთვის ბატონო ამირა თქვენ თუ გსურთ რა თქმა უნდა კომენტარი და შემდეგ უკვე ჩვენ უნდა გადავინაცვლოთ გვერდით შეხვედრა. დიდი მადლობა თვითონ ასე ვთქვათ ამ დამოკიდებულებისათვის უნივერსიტეტს რა თქმა უნდა დიდი მადლობა დათია თქვენ და ყველა ორგანიზატორს რომელიც ჩართული იყო ამ ხედვისათვის მადლობა უპირველესად რომ აი ესეთი საკითხები აქ აკადემიურ დონეზე განვიხილოთ და არა უფრო შედეგიანია უფრო ისე აი ხო ბატონი გადაახლა უამრავ ადგილას ყოფილვართ სადაც ასე ვთქვათ ხან იქ სადაც არ აკადემიური გარემო ალბათ ჩვენი ადგილი არ არის ბატონო რატო იყავი ჩვენ თუ და არის ის როცა არის ის ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ აქ მე გამოვხატე მარტო ხო იმათი აზრით ვისწავლეთ რომელიც სულ მუდმივად ამას არის და ეს ხედვა სწორი ხედვა ამ უნივერსიტეტიდან რომ ესეთი შეხვედრების ორგანიზებისა და აკადემიური მსჯელობის შესაძლებლობა ექნება და კოლეგიური აზრის გაზიარება და გარკვეული მიგავთ ახალგაზრდას რომ მეც მივიღე ცოდნეო ნუ ახლა შეიძლება რამაზად დათხოვი იყო მაგრამ რეალობა შეიძლება მადლობა დიდი მადლობა. მადლობა.